ჩვენს კალახში განუმეორებლად მშვიდი ზაფხულის ღამეები იყო. ტბა ვინიბიგოში. ეს რა უბედურება, რამდენი ბარგი მოგაქვს? დილის 4 საათზე ასეთი ხმაური მხოლოდ ერთ შემთხვევაში იწყება. ენდი ესენი არ დახსჯეს. როდესაც ანდერსონების ოჯახი ტბა ვინიბიგოშიზე გასასვენებლად მიემგზავრებოდა. ბარემ სახლი მოგვება მანქანაზე. მამა კარგია რომ გამოდინების საშუალება მოგეცი. თქვენ ძალიან ადრეა? ჯარში დილის 4 საათზე უკვე შუადღის ჩაის მასში ვიყავი გართული. მამა ყოველ ზაფხულს ცდილობდა რაც შეიძლება ადრე გავსულიყავით რა და პლაჟის მახლობლად რომელიმე დიდი კოტეჯის დაქირავება მოესწრო. ჩვენ სადღან დავსხდეთ? ადგილის მეტი რა არის? შენეთღობა მელის ოროში არ ყოფილხარ. კარგად იყავი ძვირფასო? გზაჯდობისა დედა. სადილი მეცი ვარშია. ეს რა არის? კიდევ რამე მოგაქვს? დილის 4 საათია. შენ საათი ცნობაც ისწავლე? ხო, მაგრამ აღარ გაჩუმდებით? მერას მაჩუმებ, შენ თვითონ გაჩუმდი. წასვლისას მამა თავის გუზრობებს მეზობლების მიმართ საკმაოდ ხმამაღლა გამოხატავდა. ანდერსონ, აღარ. კარგი, კარგი, წავედით, აბა? არ მოიწინო, თქვენ იცით. ჩვენი დარდით ნუ დაიხოს. გაჩუმოთ, დილის 4 საათია. ჩვენ უკვე გზაზე ვიყავით. ხოლო 12 საათი უნდა გვევლო. რა ცოტა არა, ნახე რამდენი ადგილი აქვს. ეჩის თამაში შეგძლიათ? და დიდი ამბავი. სამაგისო თაკაც საკმარისი ადგილია. აი ეს დაიჭირეთ. დიდი მადლობა, мама. мама, ტუალეტი მინდა. არა, ეგ არ გაგივა. ხილის რულეს ვერ მიიღებ იცოდე. რაც მინდა ტუალეტში? 8 საათი გადაგვშე, მოითმინეთ. ინდი, ბუნებას წინ მოაღუდგები? ო, მაინც თქვენი გაიტანეთ. ნიამ, ნიამ. აუ, რა გემრიელია? ტუალეტიო? საკუთარ ოჯახს ვეღარ ენდობი კაცი. ო? დედა, мама მხოჭო მოკლა. ხო, მაგრამ მას ძალით არაკეთებს შულოს, ბუნებრივია. ჩიტები ჭიაყელებს კლავენ. კატები ჩიტებს. მანქანები კი ხოჭოებს. ასე, ასე. ჩვენი წინა შუშა მწერების საკვლევი ლაბორატორიას დაემსგავსა. ო, ეს რა მოდენა? ალბათ ფლოტში მსახურავს. მამამ ჩიტი მოკლა. მარატონი უბრალოდ დიდი ხოჭოა. ლუი, იცი ნიქნებიან ამ კვირას ტბაზე? ბასეტები. მისის ბასეტმა მითხრა რომ პატარაკი შენ გიხსენებს. გელი ბასეტი. ერთ საღამოს როგორმე თევზე უნდა დაპატიჟოთ. მაგარიაზია. მაგასთან ამინდა მთელი დამსვენებლები დასინიან. კელი სიყვარს ლუი, კელი სიყვარს ლუი, კელი სიყვარს ლუი. მე მიყავი. შენ მე ნუ მაჩუმებ. ახლა ცალ-ცალკე დახსვამთ. მაგას როგორ მოახერხებ? მოდით ბაშებო, რა მეითამაშეთ. ა მაგალითად გზის პირაბოძები დათვალეთ. 1 2 ალო ხმადაბლა. გაიგვიძეთ ბიჭებო, მალე მივალთ. ტომი, ნახე, დიდი თევზის რესტორანი. რა მხელა? აიქ თევზი მე დავიჭირეთ. თქვენ ხელა რომ ვიყავი. მე მაგრამ мама ეგ რომ ხისა? დიდი ხანი გავიდა და გაქვავდა. ამდენი ხნის მგზავრობის შემდეგ როგორც იქნა ჩავახციეთ? აი ისიც. ვინი ბიგოში, დიდი ვინი. ჩვენი ერთი ადგილი იყო, იდეალური და დაკავებული. აა, როგორ თუ არ დამიჯავშნია? 5 წუთის წინ მითხრეს. აქ რა ხდება? სრული უძესრიგობა. ბოლო თავისუფალი კოტეჯი 5 წუთის წინ გააქირავეს. ეგეც თქვენი თხილის რულეტები. იმედია გემრიელი მაინც იყო. არა, უშავს ამაგიერო თაგმდინარის ხმაური არ იქნება და მშვიდად დავიძინებთ. გამარჯობა, ლუი. გამიხარდა შენი ნახვა? გამარჯობა. კელი, როგორ ახარ? აბა, გამოიცანი. მილები სამაგრები გაქვს? კელის ლუიო, ვარც კელის ლუიო, ვარც. დაი დაიკარგე ახედან. შენ თვითონ დაიკარგე. წამოდი, თაკომალები დავიჭიროთ, არ გინდა? თაკომალები? არა. კარგია, მაგრამ სამწუხარო და არ შემიძლია. იცი, მამას უნდა მოეხმარო. ამწალია. კარს გავაგებ, мама. ნუ წახტები, ფეხის დიდები რისთვის მაქვს? კარგა, გელი. მამა ხალ შეხვედრამდე ლეი. ოღონ ჩარეულ მომავალში.
Louis, hadi ki, eseni napitin çamadanine. Mama, diniz kudu zaati ya, samuşa ozan omidi kar, asya adre maşinatski yaprebi. İmitom romik temzi saçira tarda divar, samuşa otro marsul stilop gamavikse. Gamar coba. Çapız da odan takvedi. Aynen ahetu, sağuk etesu temzi yarma uydan asadilat. Çemi sitrovi daima sore, daima sore. Sahindan, ugarak zaze supermarket çıxomara benim şaşmaz. Enga vigone, modihar didebis mosaboevlat. Öyle, çemi balişiz bu poeva mi çemi ya. Bevsa age, darçi rahana seksurs. Tuluş da bize Louis, kinda indiyele bize toy bulik balişat zıbnilat zavide. Zaniyen minda. Magramitzi mama çem şem birdi, sateza odgam okrabi metki. Komitzi mama son şem birdi. Peşe emoti temza o? Especialuri sa temza o parma. Mama momica de. Kada e fikre, zani engargi. Anke ze sa tuara şemu atslam. Kargi. Tkhilat Mr. Anderson. Am navs kolaze zlieri zrava ukeniam. Zlieri ara iskidel. Tanks vatarevdi, es raunda ikas. Zani engargi, tankis gandida dargan skoldeba. Vay! Filat, filat Maldivar! Mama, şeyizle barakas gitro. Çurçulit mele barak etorum tevzde apıtkob. Şerom omşit zahvidem teli polkis atgilsam kopelz gazcem. Tkvat ariz bavşi romelic aravis mostons. Tak ide verti romelic. Romelic... Rares, vergitan, eh? Ana, mi ara, mes kovar. Me bika bir tro sekre, jarşi veram vermitan da. Krolas medzahtnen, magram ertkıl kvelani siktus gada var çine da. Nam naserom, krolas şeyh varez. Gayge, lui. Ay? Ara, me egre ara var. Modi et karks çevas moksem. Sqvisi gulisat estavi gatsire da qvela shegi qvarebs. Karga da imaxore. Ar moksheda? Dedam sendviche biga gvigeta. Es deda shenira gulgetili khaliara. Oh, mem gonira gatsabo ego. Aha, ragats khaltis. Es ransa shinele ba. Oh! Aha. Uproti din açeni da uçirdeba. Şena gidek şiha? Mi aratevz, akla da vidahe. Aba, da me Amerikis prezidenti var. Nahe, nahe, Louis, şehede. Davicinet. Naşu atrevz kola metevze biz da sakvedrat mi diyodar atamati nadavliye nakat. Keli baset ismamiz garşemok olutuz bevri halki ikri da taus. Mama çemiz garşemok cikri da halki taus. Kasilebit nakleb, magram erdguli halki. Rekar giya endi, şeni calian damakop. Mama, mokros tevzi da içi da. Modi surati gada vigot. Satevza o jurnalist klistu izet gaman çöyle ikne ba. Kargit upro aklos zevit asiyet. Malekeni ra. Zime koman aris mama. Magiz gada sahiba tele obyektivi da kşirde batim hela. Sana mama patara tapis zebnaşi koromazı tavisi tevzi unda şey etu adedam. Satsura otu tavgu kvana. Dena, tanşi minda gamişi. Bir camişem de kerti saati gavides. Kargi, gavide saati. Tomis mi xede? Modi qualas de debi gautsot. Es qubit mebi, lanze birme. Isin intel pazo qualas de magari bite birme. Qualas matta me gobro baundo. Du ipxelati qavi. Eti ema xedet. Ta wingonia. Qola na era tsulobdi mat gautsebas. Es kibor xela esa. Uy, den dan asvaketeb. Es khom sigijia. Neta lazo pikrom. Ha? Hey Anderson, mandram de hazuna idge. Simaglis gashiniya tu gadmoxtomis. Shisharam, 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 kurdgalam, shisharam. Magari apetkeba. Es rogur istavle. Apetkebi shkolashi davdiodi, da shemdeg is tkves, rasats ditkhas velodi. Chventani tamasheb. Როგორც იქნა მიმიდეს? ეე, წავედით! გავაკეთეთ მიდი დროზე, დროზე! ეს ჩემ ცხოვრებაში საუკეთესო არ დადეგები იყო. მთელი მომდენო დღე ლანზებთან ერთად გავატარე. გადახდი! მაგარია! მიდი, მიდი, მიდი!
Მედი, ლოი, მედი, მედი. ვა! რა მაგარია! აბა, დამიჭირე, მედი, აკავარ. აკავარ, აკავარ. აკავარ, ლოი, მედი, მედი, აკავარ, ლოი. ლოი. თავსმა დამოყველა ძლობი, ძნობი. ისე ვიყავი თითქოს. მედი, თითქმის ეგარი. შენი ადგილი ვიპოვე. იქით გაიხედეთ, კალიბასეტია. აკ მოილა გოგო. Adi mi kumulot? Midi midi loy şet kaçore. Kavga gone rogor akmule. Midi loy midi. İkrep mahtos ha? Zaklebi mahtos loy. Ara ne inat? Maşin kavga gone rogor kumuy. Zelen şef loy misrat kavga kete. Çemi tarım zelda. Magram mahtan ertat gammak zet muyunu. Zaklebi mahiz damayız armi korda da gambedavi biçe biz rikşi mi kavi. Aserum skuad zahm konda. Mama, რატო მარტივსაობ? სანამ კარგსა თყარას არ უშო ვერ გავალ. ესენი არც ერთი არ ვარგა. აი ესეც გამოსადეგარია, ათასნაირი ჭიაყელა მყავს. თუ კი რამე დაწოცავს, ყველაფერი, ყველაფერი მოვაგროვე. მაგრამ ვერაფერს გავხდი, ვერაფერს, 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 აზრი არაქვს. იმად რატომ არ ეკითხები? დამცინი? მათ თავისი ძრე აქვს და საიდუმლოებსაც ერთმანეთს ანდობენ. არა პატარა კაც იქ ვინ შეუშვეს? პატარა კაცი არავის უნდა ივიტო, მაგრამ მამაოცი რა თქმა უნდა დიდი კაცი გავხდები. გადავწყვიტე რომ პატარა კაცი ჩემი დახმარება შეძლებოდა. რამეს ეძებ? ო, ეს შენი კოტეჯია, როგორ გვანან ერთმანეთს? შენი აი იქით არის. უჰუ! გამარჯობა ლუი. გამარჯობა კელი. დედა შენსაც ვეღაცნობ არა? მე იცი მოვედი რომ გითხრა, დღეს შენთან ერთად თავკომბალების შესაგროვებლად ვერ წამოვალყო. არა უშავს. მესმის. მესმის? კი, შენ ხომ ახალი მეგობრები გაიჩინე. ისეთი კეთილი გოგონა აღმოჩნდა, მე კი ვუყმოდი. ძალიან ცუდ ხასიათზე დავდოქი. კარგი, მე გნახავ. ო, კარგად იყავი. დედა მიწის ხელის კარაკი. რა? სატყუარად мама ჩემი თევზაობისას მაგას ხმარობს. კი, მაგრამ მე მაგისთვის არ მოვსულარ. მართლა? რა? მართლა? ო. დილით мамას სატყუარას საიდუმლო მოუყევი და ხასიათი წამში გამოუკეთდა. შენ რა, ხვის სათევზაო ყუჩი იქეკებოდი? რა სამარცხინოა? ეს მე თევზესათვის წარმოუდგენელი რამ არის, როგორ შეიძლება? სალტეი და გარაგიზა წავიღო. აა, ჩემ საუზმეს გულის ხმობ. ნავში ჩადე, ნავში. ეი, ფხილად მიზერმენავე. აი. დედა სუთხარი მოემზადოს, იმდენ თევს მოვიტან თელ კურორტს ეყოფა. თელ კურორტს. ეს ის არ არის ვიგენებს რომ იჭეს. Хомицы, прося побегнуть за двумя патера тезом сейчас. Патера. Уэцрат мюхти. Мама чеми метев же так элибасети иго. Гарчо балай. Мамбади им дрес ром гаджавребди да гитмооди. Залиян сулен урад мовикетси. Ага, ушавс. Патиоп. Мартла. Мыс мапатие. Шена габатио. Маши рац гитхари тевзисат куаразе. Могатқуе. შენ რა მართლა ხომ არ დაიჯერე რომ мама ჩემი თევზი საჭიროდ კარაკს ხმარობს? არა, რა თქმა უნდა არ დამიჯერებია. თენზა, თენზა, სანდა ხარ. მე ვიცი შენი ძამალი. რაღაც მოგიმზადე. არ გინდა? ბოლო დროს ლოგოკენები დავინტერესდე, აი შეხედე. ლოი ზაღლი შეუყვარდა, ზაღლი შეყვარებული. თუ გინდა შენთან აღარ ვივლი. ჩემთან ერთად ჩემს რომ არ დაგცინო. აა, იყოს. იქნებ შენთან არ გინდა ჩემთან ზიანი. მე მინდა. კარგი, წამოთ ალბომები ვნახოთ. წავიდეთ. აა, დღეს არ გაგიმართლა თევზუნია. Modis, Jer, Dagi, Jer, Mary,
გამახსიგდა და შენ გან რესტორანს გავაკეთე. Şe sandviçi, gidev sandviçi, ha, gama marti, çatxali bambiya, çatxali, vay, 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 ha, sandviçi ar gida, ha, kaya gide, ha, vay, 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 Rajan da bada ema taşın sınav Sanderson. Ha tevzan badara şeceğe bama mi vida. Çemz da zgı vaşı ki tevze biz nakse ne bit sar ariz. Mama oşi gavi tualisin eb. Ha o tsele bat. Elbet humrom. Mem cena mama, şeni. Ha martla. Madlop şvilo. Mama nakhe im tevzi seşvi. Ha martali ama gisiyat adat şeğe deram khela. Çamodis, kumsak vaçenut. Ez da hartunet, trom simartles ambob. Magas amnishuloba aks. Rats mtavaria meda shen kho vitsit simartle. Ais shein nakhe, sheleba ertges gamogadges. Ertkhel nakhav rogor gauketes kats operatsia tevzis eshvit. Quradgeba qolas quradgebas vitkhol. Vtsukhar magram perverki ar shedgeba. Patruki gabuchebula. Zalian samtsukharoa magram verapet verushelit. A ras ambob, perverger ikneba abaiti memi mishvit. Asapetgeblebshi erkvi. მე რასა ბომში რო ვიყავი ჭურვების შესანახ კარავში მეძინა ბალიშის მაგივრად დინამიტი მედოდა ტროტილთან ძმაკაცობდი თუ პატრუხები არ მუშაობს უბრალოდ უნდა გახსნან დანაგად ვინმეს რაღაც არ მომწონს ეგაზრი შენ საერთოდ რა გაგეგმა რომ ამ ბრძოლაში მონაწილეობდი არც ერთში რა თქმა უნდა ოი მამა ეს ინჯე Kam git kari eseşvi gamo guadgeba metki akla perverki gvekteba asanti minda Mogalat ebo Droze gamit alta gaurubat lui Ragar magor tschles Mogon ebers nigvizels Apetkda Aura la masia Magari ya magari Şehede şehede bişu eli eriya Mama çemiz peyrer kit bazen amdul dresa saula dipsa. Va, ikidat, şehed egvardze. Samkhedro gamot stilebis upirato shoba ashkara. Vilaski saqovolta otsnobil pirovnebat sakutari tavi vaksie. Kidevet inivtits rom chavadiot sopio rekordmo. Khede shiri nakhvaloi, kargat iqavi. Kargat. Dagla, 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 dagla. Kuegnisa da tuit lanzat qubebis tsinashe kelis gamosamshvidobeblot bakotse. Ვიცოდი ამაზე ლაპარაკს ბოლო არ ექნებოდა, მაგრამ კელიბასები მომწონდა და არ მაღელვებდნენ. ვინიცოდა ამის შესახებ. თანაც იმ ზაფხულს მისგან ერთი რამ ვისავლე. რაღაც მომენტში კელიბასების მდგომარეობაში ყველანი ყოფილვართ. მას მერე კელი აღარ მინახავს, მაგრამ 10 წლის შემდეგ გაზეთში წავიკითხე, რომ მის მინესოტა გამხდარა. მამა, ტუალეტში მინდა. მაგაზე მეორე დაღაცა მოვეგები. მეც მინდა. მოითმინეთ, მე რომ ამში ვიყავი, სანამ სამ კონტინენტს არ გავწდით ვითმენდით. რა თქვენ რა იცით, მოთმენა რა არის? ენდი, ბავშვებს უჭირთ. იცით, მიუხედავად იმისა, რომ мама ჩემი გაუთავებლად წუწუნებდა, ეგონა რომ ყოველთვის მართალი იყო და ამტკიცებდა რომ მე ბალახს საშინლად კრეჭდი. მაინც მენატრება. ასე რომ თუ мама გვერდით გყავთ მიდით და ჩაეხუტეთ. შეიძლება თავი მოგაჩვენოთ, რომ მოფერება არ უყვარს, მაგრამ მაინ ჩაეხუტეთ, მათ ეს ძალიან სჭირდებათ.